ნარჩენების მართვის ექსპერტი კახა გუჩმანიძე და ქიმიკოსი ალეკო კალანდია მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონო კახა, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით ბატონო ალეკო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ასევე დავაზუსტებ მაყურებელთან, რომ მეორე ბლოკში ჩვენ ოჯახის ექიმი ხათუნა მორჩილაძე შემოგვიერთდება. თუმცა პირველი საკითხი ბატონო კახა, თქვენი დავიწყოთ. თქვენ აქტიურად აკვირდებით მდგომარეობას, რომელიც ეხება ეკოლოგიას, ნარჩენების მართვას და იმ პრობლემებს, რომელიც ეკოლოგიიდან გამომდინარეობს და პირველ რიგში ჩვენს ჯანმრთელობას ეხება. რა მდგომარეობაა დღეს საქართველოში გარემოს დაბინძურების თვალსაზრისით და ინფორმაციაც ხარობს აჭარის მონაცემებთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, მოდით ცოტა განვაზოგადოთ საკითხი და მე თავიდანვე დავიწყებ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით მოსახლეობის, ჩვენი პლანეტის მოსახლეობის 92% ცხოვრობს იმ გარემოში, სადაც ჰაერი დაბინძურებულია ზღვრულად დასაშვებ კოეფიციენტზე უფრო მეტად. ხშირ შემთხვევაში წლის მანძილზე, როგორც შესაბამისი კვლევებიც ხატავს, სამედიცინო კუთხით 3 მილიონზე მეტი ადამიანი, 3,5 მილიონი ადამიანი იღუპება სწორედ ჰაერის არასასრული შემადგენლობის გამო განვითარებული ავადობების შედეგად. მათ შორის არის ეს რესპირატორული დაავადებები, გულსიძახთა დაავადებები, გულსიძახა-მასკლოვანი დაავადებები, რინიტი, მათ შორის ალერგიული დაავადებები და ისეთი, რომელიც განსაკუთრებულ საკარანტინო მოკვლევას საჭიროებენ. ეს საუბარია ხშირ შემთხვევაში განვითარებულ ქვეყნებზე. დიახ. თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე განვითარებულ ქვეყნებზე, რომლებიც ამ პრობლემას ებრძვიან და ხშირ შემთხვევაში ვერ აგვარებენ. და იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენს ქვეყანაზეა საუბარი, როგორია მდგომარეობა იმ ფონზე, როდესაც ასეთი სიტუაცია გვაქვს და ძალიან ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილებებიც კი, რომელიც ეკოლოგიის გაუმჯობესებას ეხება, გვიანდება და ამ მიმართულებით კიდევ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო და თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს. ანუ აჭარის მონაცემებით ხო არ გვაქვს ბოლო პერიოდში? გიპასუხებთ. იქიდან გამომდინარე, თუ ჩვენ გადავხედავთ მონაცემებს, ერთ-ერთ ყველაზე დაბინძურებული ჰაერის კუთხით, ჰაერის შემადგენლობის კუთხით, ატმოსფერული ჰაერის შემადგენლობის კუთხით დაბინძურებული ქალაქად ითვლება ესა მიუნხენი. აქედან გამომდინარე, დიდი რთული წარმოსადგენელი არ არის, ამ მდგომარეობა იქნება თბილისში, ბათუმში ან საქართველოს ქალაქებში. მიუხედავად იმისა, რომ იმ ტიპის დამაბინძურებლების სიჭარბე შეიძლება არ იყოს აჭარაში და არ იყოს თქვა საქართველოში. მონაცემებს რაც შეეხება გარემოს სააგენტო აწარმოებს ამ კუთხით კვლევას სულ რაღაც 4-5 ქალაქში, ეს არის ძირითადად ბათუმი, ქუთაისი, თბილისი, არის დადგმული შესაბამისი სტაციონარული ლაბორატორიული კვლევის ობიექტები, სტაციონარები, სადაც წყლის ჰაერის შემადგენლობას, ატმოსფეროს ჰაერის შემადგენლობას იკვლევენ. გასაგებ გარემოს დაცვის სააგენტო, თუმცა ასევე დამოუკიდებელი ექსპერტებიც, რომელიც ჩართული არიან ამ პროცესში, როგორია მათი მოსაზრება, როგორია მათი მონაცემები. ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ფაქტები, მონაცემები, რომელიც საგანგაშო სტატისტიკაზეც მიიღწევა. რასაკვირველია, სტატისტიკა საგანგაშოა, ზედეკას მაჩვენებელი ყველა ვარიანტში და ყველგან შეწყვეტილი ნაწილაკები ჩათვლით, ეს იქნება მტვერის ნაწილაკები, ეს იქნება ტყვიის შემადგენლობა, აზოტის ოქსიდი, თუ შესაბამისად მეთანის ემისიები ყოველთვის დასაშვებზე უფრო მეტია საქართველოში, განსაკუთრებით იმ ტერიტორიებზე და იმ ადგილებში, სადაც განსაკუთრებული გადაჭარბებული ტრაფიკია ეს ერთი და განსაკუთრებით წარმოუდგენელია სამრეწველო ობიექტები. ბატონო ალეკოსთან დავსვამ შეკითხვას, მაგრამ მანამდე მინდა შევეხო წყალს და ჰაერს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გარემო ფაქტორებს, რომლებიც შეიძლება იქცეს აი ამ მავნე ნივთიერებების ორგანიზმში მოხვედის მდავარი წყარო. დიახ. მოდი ჩამოვყალიბდეთ შემდეგნაირად, რა დამაბინძურებელი ფაქტორები არსებობს ძირითადად. ჰაერის კუთხით ესენი არის მსხვილი სამრეწველო ობიექტები, მანქანების გამონაბოლქვი, რომელსაც პრინციპში პირველი ადგილი უჭირავს და თქვენ უჭირავს და მოგეხსენებათ, რომ საქართველოში წარმოდგენილია 850,000-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალება და აქედან უმეტესი ნაწილი, ნახევარზე მეტი არის მსუბუქი ავტომობილები, რომლებიც არანაირ ტექდათვალიერებას ვერ გადიან და პრინციპში 80% მათი ვერანაირად ვერ ზგაივლის. და დავაზუსტეთ, რომ ამ ტექდათვალიერებამ გადაიწია კიდევ ერთხელ პირველი დამაბინძურებელი არის ეს და მე უბრალოდ ეს სტატისტიკას მოგიყვანთ. ერთ-ერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ თბილისში ჩაატარა კვლევა. თმაში ტყვის შემცველობასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო კვლევა იყო 4 ფოკუს ჯგუფთან მიმართებაში. პირველი ფოკუს ჯგუფი იყო ის გარემოვაჭრეები, რომლებიც ცენტრალურ უბნებში არიან განთავსებული გარეთ და დღის მანძილზე ეწევიან გარევაჭრობას. მეორე ფოკუს ჯგუფი იყო ადამიანები, რომლებიც არიან პენსიონერები და სადღაც 3-დან 5 საათამდე მანძილზე ქალაქის ცენტრალურ უბნებში სეირნობენ. მესამეც იყო ის, რომლებიც ქალაქის განაპირა ტერიტორიაზე, ამ შემთხვევაში თქვა სოლოლოგში, თაწმინდაზე ცხოვრობენ, ცოტა უფრო განაპირა ტერიტორიაზე, სადაც ტრაფიკი ნაკლებია და სამრეწველო ობიექტები ნაკლებად არის წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ფაქტია, რომ ყველაზე საგანგაშო მდგომარეობა აღმოჩნდა ტყვის შემცველობის კუთხით, თმის ანალიზით. სწორედ ამ საკითხზე მე უნდა გადავიდე ბატონ ალეკოსთან და ტყვი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
სამიზნე ამ შემთხვევაში მძიმე მეტალი, რომელზეც ბოლო პერიოდია სულ ხშირად საუბრობენ და განსაკუთრებით საგანგაშო მდგომარეობა, როდესაც ბავშვებს ეხება საქმე. ბატონო ალეკო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყოველდღიურობაში, ანუ გარემოში არსებული რამდენი მავნე ნივთიერება შეიძლება მოხდეს ჩვენს ორგანიზმში და მათ შორის ტყვია რა მოცულობით და რა დოზით შეიძლება იყოს წარმოდგენილი. როცა საუბარი განსაკუთრებით გამონაბოლქვს ეხება. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საქმე იმაშია, რომ ადამიანი გარკვეულწილად პირამიდის, ასაც ქვია საკვების პირამიდა, იმის თავში იმყოფება. ეს იმ ანიშნებელი არის, რომ პრაქტიკულად ყველაფერი ის, რაც დაგროვდა სხვა ნიადაგში, წყალში, გადავიდა მცენარეში და შემდგომ საკვებში, ეს აკუმულირდება ჩვენს ორგანიზმში. სამწუხაროდ, ტყვის ამ ბოლო დროს მოპოვების ასევე ცუდი საშუალება აღმოჩნდა საწვავი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. ეს უფრო ხშირად უხარისხო საწვავი არის, რომელიც გამომნაბოლქვში იძლევა ტყვის იონებს. ეს ყველაფერი გროვდება და კვლავ იგივე ციკლით უბრუნდება ადამიანს. მეორე მიმართულება, საიდანაც შესაძლებელია ტყვია დაგროვდეს ადამიანის ორგანიზმში, ეს არის ის ნივთები, რომელსაც ჩვენ ყველაზე ხშირად ვეხებით. ეს არის საყოფაცხოვრებო ნივთები, ეს არის წაღებავი, სამწუხაროდ, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ცხოვრებაში. კედელი ხშირ შემთხვევაში სათამაშოებიც კი, რომელსაც კი ბატონო, საღებავი სათამაშოებიც არის. აი მე ცალკე მინდოდა გამომეყო სათამაშოები და ბავშვები, რომლებიც განსაკუთრებით არიან აი ამ ყველაფერთან მიმართ, რადგანაც ორგანიზმის ზომები ბავშვისა განვითარების ინტენსივობა იძლევა იმის საშიშროებას, რომ და მესამე მომენტი არის რთული კიდევ ის, რომ ბავშვები ძირითადად ხოლმე შეხებით, ტუჩების შეხებით აღიქვამენ სამყაროს. აქედან შეხება მათი სათამაშოებთან უფრო ინტენსიური არის. თან ნერწყვში იხსნება სამწუხაროდ ბევრი იონები და მოხვედრა კონცენტრაციის დიდი ჭარბი რაოდენობით მოხვედრა ორგანიზმში გაცილებით უფრო მეტი არის. ამიტომაც არის ძალიან ხშირად, რომ ბავშვები უფრო რისკ ჯგუფში არიან. კიდევ ერთი საინტერესო ნიუანსი გახლავთ ის, რომ ბავშვის ზომიდან გამომდინარე ის მიწასთან უფრო ახლოს არის, სადაც ინტენსივობა მტვერის და შესაბამისად ძიმე მეტალებისა გაცილებით უფრო მეტი ყოფილა, ვიდრე ჩვეულებრივ შრეებში არის ხოლმე. აი ეს ყველაფერი, აი სწორედ მცირე ასაკიან ბავშვებს ხდის უფრო რისკ ჯგუფს. ბუნებრივია ადამიანის მოქმედების შედეგად ისევ ადამიანი იმკის ბატონო ალეკო, ალბათ ძალიან ბევრ ჩვენს მაყურებელს გაუჩნდება ესეთი შეკითხვა, როდესაც განსაკუთრებით ბავშვებს ეხება საქმე. ამ შემთხვევაში არსებობს თუ არა რაიმე ტიპის ექსპრეს ტესტები ან ლაბორატორიები, ან რამდენად ადვილია ტყვის აღმოჩენა ამა თუ იმ ნივთში, სათამაშოში, იმისათვის რომ აი ესეთ მძიმე მეტალთან, ესეთ მძიმე ქიმიურ ნივთიერებასთან, რომელმაც ჩვენ ვიცით ისტორიიდან, რომ ნახევარი რომი პრაქტიკულად ტყვით მოიწამლა და ძალიან ადვილად ხდება საკვებიდან, სასმელიდან ტყვის მოხვედრა წყალში განსაკუთრებულად ადვილად ხდება. ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება დავიცვათ ბავშვები და ჩვენს ირგვლივ მყოფები და დაახლოებით არსებობს თუ არა გარკვეული ტიპის ტესტები, რომლითაც შეიძლება ეჭვის მიტანა აი ამ თუ იმ ნივთზე ან სათამაშოზე. სამწუხაროდ ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე სატრაბახო პროდუქტით, რასაც ქვია სანელებლები, ამითი გამწვავდა სწორედ გასული წლის ბოლოს და ამ წლის დასაწყისში გამწვავდა ეს საკითხი, რასაც ქვია ტყვის ჭარბი რაოდენობა. ისევე როგორც სანელებლები, ასევე ჰაერი, წყალი, საკვები ხდება აი ამ ყველაფრის კონცენტრატორი და შემდგომ ის ადამიანში გადმოდის. ახლა როგორ შეიძლება? სამწუხაროდ განსაზღვრა ასე იული არ არის, შესაძლებელი არ არის, თუმცა ბათუმში არის რამდენიმე ლაბორატორია, რომელშიც შესაძლებელი არის ტყვის კონცენტრაციის განსაზღვრა, როგორც ჰაერში, წყალში, ასევე საკვებ პროდუქტებში. რაც შეეხება ბავშვებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობა ვერ მიწვდება აი ამ ყველა შენაძენის განსაზღვრა, ანალიზი შეუძლებელი იქნება, ეს ძალიან ძვირი იქნება, ალბათ უფრო ლოგიკური იქნება და
სახელმწიფოს ფუნქციაში შედის უსაფრთხოების სამსახური ვალდებული არის შეამოწმოს არა მარტო საკვები პროდუქტები, არამედ ყველა ის პროდუქტი, რაც შემოდის. განსაკუთრებით ეს ლაბორატორიები არა ქალაქში, არამედ პირველ რიგში ალბათ საბაჟოზე უნდა იყოს და ბუნებრივი არა ქალაქში, იმიტომ რომ საცალო-ქსელში გასული პროდუქტის კონტროლი გაცილებით უფრო ძნელია ვიდრე ერთიანი პროდუქტისა. და რა თქმა უნდა, როდესაც სათამაშოზე არის საუბარი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის აქ იყოს შესწავლილი მათი ქიმიური, საღებავის ზედაპირის ქიმიური შემადგენლობა იყოს შესწავლილი. დიახ, და ამ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით სხვა მძიმე მეტალებსაც, რომელიც ორგანიზმში შეიძლება ხვდებოდეს და ეს არა მარტო ტყვია და ამ შემთხვევაში არა მარტო ტყვიით მიყენებული ზიანზე გვაქვს საუბარი. დიდი მადლობა ბატონ ალეკო. მე ბატონ კახოსთან გადავალ. ბატონ კახა, მოკლედ რომ შევაჯავოთ, ანუ რა ზეგავლენას ახდენს ადამიანს პირველ რიგში გარემოზე. ანუ არსებობს თუ არა ნარჩენებთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც უკან გვიბრუნება და ეს უდიერი მოპყრობა, ეს გარემოს დაბინძურება არის თუ არა იმის ინვესტიცია, რომელსაც ჩვენი ორგანიზმი აგებს პასუხს. რა თქმა უნდა არის, ამაზე ორი აზრიც არ არის, მე სანამ უშუალოდ მაგ საკითხზე გიპასუხებდეთ, უბრალოდ რადგანაც ბავშვები იქნან ასენები, გეტყვით რომ გაეროს ბავშვთა ფონდის UNICEF-ის მონაცემებით საქართველოში 78% ბავშვებისა, მათ შორის ქალებისა, ძირითადად მოიხმარს მყარ საწვავს, ამ შემთხვევაში სათბურთში შეანაგულისხმები, რაც პრინციპში ერთ-ერთი წყაროა ასევე ავადობის გამოწვევისა და ესე ვთქვათ რესპირატორული დაავადებებისა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, აბსოლუტურად გეთანხმებით ძირითადად როგორ ხდებოდა ნაგავს საყრელზე. აი მე მინდა რომ შევეხო განსაკუთრებით რამდენად ხშირია და ეს შეიძლება მოხდეს არა მარტო მოზრდებში, არამედ ბავშვებში. გეთანხმებით სრულებით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი ხდება კვებით ჯაჭვში. მოგესალმებით, რომ წინა საუკუნის 60-იან წლებიდან დაიწყო ამ ნაგავს საყრელის ფუნქციონირებას, მაშინ არ არსებობდა არანაირი პრინციპში გარემოს დაცვითი, არც კანონმდებლობა, არც სტანდარტები სოფლიოში არ იყო ამოდენი აქცენტი გადატანილი გარემოზე. მაშინ როცა ერთ-ერთი ნობელიანტი ნილს ბორი ამბობდა, კარგად თუ კი მესამე მსოფლიო არ იქნება, ადამიანი თავის ნარჩენში ჩაიხჩებაო. რეალურად ნარჩენების პრობლემა მეცნიერებისთვის ყოველთვის იდგა. აქედან გამომდინარე, მინდა გითხრათ, ბათუმში ერთ-ერთი მთავარი დამაბინძურებელი სწორედ ეს დეპონატორია, ჩვენი ნაგავსაყრელი, ეგრეთ წოდებული ადლის ნაგავსაყრელი, სადაც წლების მანძილზე სულ რაღაც 19 ჰექტარ ტერიტორიაზე თავსდება ნარჩენები, რომლებიც ყოველგვარი გარემოსდაცვით ნორმების დარღვევა. როგორია ბოლო ინფორმაცია? ტარდება თუ არა ღონისძიებები, რომელიც მიმართულია ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის ღონისძიებები აქედან გამომდინარე. თუ თქვენ გულისხმობთ ნაგავსაყრელს არა, იმიტომ რომ მისი კონსერვაციის გეგმა არსებობს და რეალურად ისედაც უნდა დაიხუროს. რაც შეეხება გეგმას, მოგეხსენებათ ცეცხლაურის ნაგავსაყრელი იგეგმება საინტარო ნაგავსაყრელი მშენებლობა და პრინციპში ტენდერი გამოცხადებულია და სადღაც 2 წლის მანძილზე მაქსიმუმ ეს ნაგავსაყრელი იქნება ექსპლუატაციაში შესული, რაც საერთაშორისო სტანდარტების დონეზე კეთდება. მოგეხსენებათ ყველა ნაგავსაყრელს თუ კი იქ საერთაშორისო ნორმებზე საუბარი უნდა გააჩნდეს ნაჟური წყლების შემკრები, გაზგამომყვანი აირების გამომყვანი, რაც აი მეთანის ესე ვთქვათ ემისია არ განხორციელდეს. მოგესალმებით, რომ ჩვენ მართლა ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს ჰაერის დაბინძურებით კუთხვით, ცალკე პრობლემა ადრიაში, როდესაც პრინციპში ლპობის შედეგად მეთანის ყველაზე კარგი ხელშემწყობი პირობებია ჟანგბადის არ არსებობდა, მე წარმოგიდგენთ მეთანი, რაც ხშირ შემთხვევაში თვითაალებადია და უწყობს იქ განთავსებული პლასმასის თუ სხვადასხვა ბოთლების თუ სხვადასხვა მძიმე ნარჩენების ესე ვთქვათ წვას, მშუტავ წვას, რაც გამოყოფს ოქსიდებს, ნახშირორჟანგის ოქსიდებს, ორჟანგებს, ფრეონს მათ შორის, რაც ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც არის გლობალური პრობლემა შევეხები და მე შევესწრები ირაკლი განვაზოგადო საკითხი და ვთქვა, რომ ეს პრობლემა არ არის მხოლოდ აჭარის, საქართველოს და რაღაც ევროპის, ეს პრობლემა არის მსოფლიო დონეზე, იმიტომ რომ ზოგადად არასწორი ნარჩენების მართვა, გარემოს დაცვის კუთხის არა მდგრადი პოლიტიკის არსებობა იწვევს იმას, რომ დღეს ჩვენ გლობალურ დათბობის წინაშე ვდგანთ. თუმცა ჩვენ ვიცით მაგალითად, როდესაც სწორი პოლიტიკით, სწორი მიდგომით ემისიის შემცირება ხდება, გარემოს მდგომარეობის გაუმჯობესებაც ხდება და შემთხვევაში ძალიან ხშირად საუბრობთ ჩვენ ოზონის ხრელებზე და ასე შემდეგ. აი ამაზეც კი შეიძლება სწორი პოლიტიკის შემთხვევაში ოზონის ხრელების მდგომარეობას 99 წლიდან დადგა 70-იან წლებიდან და 99 წლიდან განსაკუთრებით დადგა საკითხი, როცა გამოირკვა, რომ ოზონის შრე იყო დაზიანებული და სწორედ ამას ემატებოდა ის სათბური გაზები, რომლებიც განსაკუთრებით გამოიყოფა მძიმე მრეწველობის დროს, ქვანახშირის მოპოვებისას, ნავთობის მოპოვებისას, ისე იგივე აი ჩვენს ნაგავსაყრელზე. აი ეს ყველაფერი ქმნის იმ სათბურ ეფექტს, რაც იწვევს კლიმატის ცვლილებას არასასრული შედეგი. თუმცა ჩამონათვალი ძალიან დიდია იმ ქიმიურ ნივთიერებებს, რომლებიც შეიძლება ჩვენს ორგანიზმში და ჩვენს გარემოში, ჩვენს ირგვლივ არსებობს. ბატონ ალეკო, კიდევ ძალიან დიდი ყურადღება დაუთმეთ ტყვიას, თუმცა
ასევე არსებობს სხვა მძიმე მეტალები, არა მარტო მძიმე მეტალები, არა მარტო მძიმე მეტალები. დიახ. ამ შემთხვევაში თუნდაც საუბარი იყოს ინტოქსიკაციის გამოწვევა მიზეზებზე ადამიანის ორგანიზმში, იგივე პესტიციდებზე. ძალიან მოკლედ მინდა იქნებ შეაჯამოთ აი ეს მთავარი ქიმიური საფრთხეები, რომელიც ჩვენს ირგვლივ არსებობს და რომლის მოგვარება თავისუფლად შეიძლება თუ იქნება სწორი მიდგომა ამ საკითხის მიმართ. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ისე განვითარებული მრეწველობა, რომ დიდი ზიანი მივაყენოთ გარემოს. მეორე მხრივ საუბედურად არის, იმიტომ რომ შესაბამისი ტექნოლოგიები არ გვაქვს ისე დახვეწილი, რომ მაქსიმალურად სწორად მოვეპყროთ გარემოს. იქმნება პრობლემები, როდესაც არ ცოდნა ქმნის უფრო მეტ პრობლემას გარემოსთან მიმართებაში. ეს არის ძირითადად პესტიციდების გამოყენების შემთხვევაში. სხვადასხვა ანტიბიოტიკების გამოყენების შემთხვევაში, რომლებიც ასევე აკუმულირდება საკვებში და შესაბამისად გადმოდის ადამიანში, რომელიც არანაკლებ საშიში არის, ვიდრე ტყვის დაგროვება ორგანიზმისათვის. რადგანაც ტყვია ასე თუ ისე დაცვადი არის, მაშინ როდესაც ეს ნივთიერებები გაცლებთ მრავალფეროვანი არის და მათი მოხვედრა ორგანიზმში უფრო საშიშროება შეიძლება იყოს ხშირ შემთხვევაში და საშიში ორგანიზმისათვის. დიახ, ამ შემთხვევაში მე მინდა ყურადღება გავამახვილო მაინც პესტიციდებზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, რომელსაც აქტიური შეხება აქვს სოფლის მეურნეობასთან და შეკითხვას დასვამს, რამდენად საზიანო შეიძლება იყოს ის ქიმიური ნივთიერებები, რომელსაც იყენებენ სოფლის მეურნეობაში და არის თუ არა იმის საფრთხე, რომ აი ამ ქიმიური ნივთიერებების შედეგად ჩვენ მივიღოთ საკვები, მაგრამ ეს საკვები სრულად